არჩილ ხაბაძე მთავრობის სამწლიანი საქმიანობაში აჯამა მთავრობის თავმჯდომარე მინისტრთა კაბინეტის მუშაობის შედეგები სპეციალურ პრეზენტაციაზე წარმოადგინა. წარმატებულ მიღწევებად რეგიონის პირველმა პირმა ჯანდაცვის და ეკონომიკის სფეროები დაასახელა. ყურადღება გამახვილდა ინვესტიციების მოზიდვაზე. ჩვენ მოვიზიდეთ ინვესტიციები და მიმდინარეობს რამოდენიმე სასტუმრო კომპლექსის მშენებლობა, უნდა აღინიშნოს ახალი საერთაშორისო ბრენდის მარიოტის შემოსვლა რეგიონში, რომელიც 60 მილიონიან ინვესტიციას ახორციელებს, განაცხადა არჩილ ხაბაძემ შეხვედრაზე. სამი წლის საქმიანობის ამსახველი პრეზენტაციის დასრულების შემდეგ შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. ხაბაძემ მესამე სექტორის წარმომადგენლების შეკითხვებს უპასუხა. ბიუჯეტი უკვე 2016 წლის ფაქტურად გაორმაგებული გვექნება, ვიდრე 2013 წლის ბიუჯეტი იყო. ჩვენ მოვედით 2012 წლის ნოემბერში, და ბიუჯეტი უკვე შემდგარი, პირველი წარდგენილი უკვე უმაღლეს საბჭოსთვის იყო. ძველი მთავრობის პრიორიტეტებით განსაზღვრული, ჩვენ შევწყალეთ და მოგახსენებთ, რომ მაშინ იყო 124 მილიონი ორმაგის ზრდა, გამოწვეული არის და მთავარი მიღწევა არის ჩვენი მუშაობის შესაბამისად საშემოსავლო გადასახადის ზრდით და ანალიზთუ დაუკვირდებით, საშემოსავლო გადასახადის მოცულობის ზრდა ბიუჯეტში გულისხმობს ახალი დასაქმებული ადგილებს ან ხელფასის ზრდას.